რუსთაველის გამზირზე დღეს დილიდან მოქალაქეები და პოლიტიკოსები იკრიბებიან საღამოს განსაკუთრებით იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გამოხატონ საკუთარი პოზიცია 20 ივნისის მოვლენების მიმართ. ადგილიდან ჩვენი კორესპონდენტი გუგა დვალიშვილი ჩაგვერთება. გუგა, გისმენთ რა ვითარება ახლა მაქ? გიორგი, რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ უკვე აქცია დასრულებულია. აქ იყვნენ შეკრებილი მოქალაქეები და ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ შეესწრნენ 20 ივნისის ღამის განვითარებულ მოვლენებს. ასევე ადგილზე გამოჩნდნენ თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები და ისინი სიტყვით და მათ სიტყვით მიმართეს. აქ შეკრებილ ადამიანებს გაახსენეს ის მოვლენები და ხაზი გაუსვეს იმას, თუ როგორ მოექცა საკუთარი ხელისუფალი იმ ადამიანებს, რომლებიც აპროტესტებდნენ საქართველოში რუსული კომუნისტური პარტიის წარმომადგენლის ჩამოსვლას და მის პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში მოთავსებას. მათ ასევე გაიხსენეს ის ძალის გამოყენება, რა დროსაც დაშავდა დაახლოებით 240 ადამიანი და რამოდენიმე ადამიანმა და სამოქალაქო აქტივისტმა თვალიც კი დაკარგა. აქ ასევე იმყოფებოდნენ, რა თქმა უნდა, ის პირებიც, რომლებიც უშუალოდ შეესწრნენ და მიიღენ დაზიანება და თქვეს, რომ რაც უფრო მეტი წელი გადის, მით უფრო მივიწყებას მიეცემა ეძლევა ეს თარიღი 2019 წლის 20 ივნისი და მათ გულით კივათ, რომ და სურთ, რომ ყოველ წლის 20 ივნისს აქ შეიკრიბნონ ძალიან ბევრი ადამიანი და კიდე გაიხსენონ 2019 წლის 20 ივნისის მოვლენები და ხაზი გაუსვან იმათ, რომ მათ აქვთ არჩეული ევროპული დემოკრატიული გზა და არანაირად არ სურთ, რომ რუსულ რელსებზე დაბრუნდნენ. მაშინ ძალიან ემოციური ფონი იყო და თითქმის აი რაღაც ემოციურად, რაღაცა ინსტინქტის დონეზე ვაკეთებდი იმას, რასაც ვაკეთებდი, რომ აი მე იქ უნდა ყოფილიყავი, ჩემი წილი გასაკეთებელი გამაკეთებინა, მაგრამ არის კიდე მეორე მხარე, რაც უფრო პატარავდება ეს წლების განმავლობაში, აი ეს მეხსიერება, რაც მაშინ ქონდა, მით უფრო იზრდება აი ეს ფიქრი, რა მოხდა, როგორ მოხდა აი ამ გადმოსახედიდან, 2 წლის გადმოსახედიდან, შემდეგ ალბათ 4 იქნება 10 წლის გადმოსახედიდან. ეს უფრო მძიმეა ჩემთვის, ვიდრე მაშინ იყო იმყოფას, იმიტომ მაშინ რაღაც სვანაირად მოქმედებდი რა. ბევრი რაღაცა შეიცვალა. გადაფასდა ძალიან ბევრი ადამიანის მიერ. ეს უფრო იწევს შემში ახლა გულისწყვილს. თუნდაც ის რა ახლა აქ 2 წლის თავზე უკვე ასეთი ცოტა ადამიანი არის. ეს პირველად ჩემთვის უსიამოვნოა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქცია იყო. ესეთი აქციები ძალიან ბევრი ერი ამაყებდა და ვისაც არა კიდე ისურვებდა, რომ რაღაცა გაეკეთებინა თავისი ქვეყნის და რაღაცა დაემტკიცებინა. ჩვენ საუბედუროთ თუ სასიკეთოდ გააკეთებინა, მაგრამ ძალიან წარეთ ვიჯებით სამართლისთვის და ღირსებისთვის. ისტორიას ვერ გადაწერს, ადამიანები დაარქონ ყველაფერს თავის სახელს და ყველას ეცოდნება, რომ ქართული ოცნების მთავარი ნიშა ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში იყო ერთი: დარბევა ანტისაოკუპაციო აქციების და ღრმა კოლაბორაცია ოკუპანტთან. რუსთაველის თეატრის დასე შემიძლია თქვა ერთი ის, რომ სირცხვილია, მეგობრებო, რასაც აკეთებს, სირცხვილია ის, რომ ელოდებით პასუხს წახვიდეთ თუ არა მოსკოვში იმის პარალელურად, როდესაც ჩვენ ხელს ყავს უამრავი ადამიანი, რომელმაც გავრილობის გამო და ხელისუფლების ქმედებების გამო ძალიან დიდი ზიანი მიაყენეს საკუთარ ჯანმრთელობას და დღემდე მათ არ აქვთ დაზარალებული სტატუსი. სირცხვილია და ცხვენია, რომ იმ ადამიანების შემდეგ, რომლებიც იმ თეატრში მოღვაწეობდნენ, ხეს თქვენ ხართ და თქვენ ასწავლით მოთავებს თეატრის მნიშვნელობას. ზადვართ, რომ დაუსვათ ამ ქვეყნის თავისუფლება და ამ ქვეყნის ღირსება და ვიბრძოლოთ ოკუპაციის წინააღმდეგ და ამ ოკუპაციის გაგრძელების ქართული ოცნების წინააღმდეგ. ეს არის ჩვენი მკაფი ოპოზიცია, რომელსაც დღესაც გამოხატავს. თუმცა, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების ხელში ჩვენი უფლებები არის დაუცველი, ჩვენ ყვავდებულად გვიწევს დაძლევოს სტატუსზე საუბარი და ეს საქმეები გამოუძებელი ექნება, ვიდრე ქართული ოცნებას აქვს პირდაპირი დირექტივა. არ გამოიძიოთ საქმეები, არ დასაჯოთ ის ადამიანებს, რომლებიც კრემლის დაკვეთით დაგსაჯეს ჩვენ. ჩვიდობენ და უთავდები და დაგვასაუბრეთ. აქცია როსთაველის გამზირზე 6 საათზე დაიწყო, როგორც გვეკითხარით, ის დასრულებულია. აქ შეიკრიბა ათობით მოქალაქე, გაიხსნეს 20 ივნისის ღამის მოვლენები და ასევე გააპროტესტეს რუსული ოკუპაცია და დღეს უკვე ახლა ისინი აპროტესტებენ ახალ კანონპროექტს, ამნისტიის კანონპროექტს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ამ კანონპროექტით ხელისუფლებას სურს, რომ ის სამართალდამცველები, რომლებიც ძალის გამოყენებით და დამიზნებით ესროდნენ მშვიდობიან მოქალაქეებს, იყვნენ გამართლებულები.